ორგაზმის იმიტირებას რა უნდა? ეს კაცები ვერ ხვდებიან, რომ ის ორგაზმის იმიტირებას აკეთებს, იმიტომ რომ გონიათ, რომ ისეთი მაგრები არიან, რომ ესეთი რამოდენიმე ორგაზმი მიანიჭა ქალს, ამ დროს ის საწოდავი თამაშობს. დენი რო ეს ძალიან ცნობილი ისტორიაა დათო, შენ ეს უნდა იცოდე. რამდენი წლის ხარ? არ ვიცი, უკაცრავად, არ ვიცი. რამდენი წლის ხარ? 39-ის. უნდა იცოდე. ეს იყო ძალიან გახმაურებული ისტორია, გაინტერესებს მთლიანად მოგიყვე? მოკლედ 1987 წელს მოსკოვში ტარდებოდა მაშინ გავიცანი სოფელ ლორენის და ყველა დანარჩენი, მაგრამ ფოტოები მარა მაქვს გადაღებული. თაკო გაჩეჩილაძეს მართლა აგინე? თაკო გაჩეჩილაძეს რო არ მივახრჩვე იქვე საგრიმიოროში, ამაზეც ალბათ მადლობა უნდა თქვას, მე შემოგიყვები რა მოხდა. ესე იგი, First off, fuck your bitch in the clique you claim. West side, when we ride, come equipped with game. You claim to be a player, but I fucked your wife. We bust on bad boys, niggas fuck for life. Plus, Puffy tryna see me weak, hearts I rip. Biggie Smalls and Junior Mafia, some more. გაგო შენ ე მოდი რა დღეში ხარ და ვაფშე რამ გაგამწარა და შენ ერთი ნუ გაკლიაო ერთი რაღაცაო მითხრა, ანუ მამაკაცის სასქესო ასოზე იგულისხმა ეს გავიდა ანონსში. Ass bitches. We keep on coming while we running for your juice. Steady gunning, keep on busting at them fools. You know the rules. Little Caesar, go ask your homie how I leave you. Cut your young ass up, leave you in pieces. Now be deceased. Lil Kim, don't fuck around with real cheese. Quick to snatch your ugly ass off the streets. So fuck peace. მერე გინებით ავავსე, აბა რა ვქენი? თქვენც იგივეს იზარდით. კი, მიყვარს. ბევრად უფრო კარგად ვიდრე საფრანგეთში და იტალიაში და ასე შემდეგ. ეგეთ დონეზეა? კი, მე ვფიქრობ, რომ კი.